Este un hebi, piruele tabze, sadam kada e cima, kerzo compania asta, ideal batobit, se mohteba, este un hebi, manam de este un hebi, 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 este ადამიანი მოისყიდონ, უფრო კარგად გააყალბონ ეს არჩევნები და ისევ ეცადნონ, რომ მიიტაცონ საქართველოს მოქალაქეების არჩევანი. Ანუ ეს არის კახიკალაძის მოდელი, თუმცა სინამდვილეში ყველას კარგად გვახსოვს მისი დაპირებები. Tu rogor acritică da și City Park susta da modelis gamano City Park îi folos jari me bis camut elitaris dacă vei boli da arti aha infrastructura ara etchel ma uismenia tormet ilocatia ico ca concret uliat gilebi ico cerce uli interes ta gamo hatuatzi ico ukeda anu sau brune dam proiecte bisek nazi tu tati ina sarce unot magram art certi damat eviti infrastructura ძალიან მცირე გამონაკლისების გარდა თბილისში არ შექმნილა, რომელიც ხელს შეუწყობდა მათ შორის საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებას, იმიტომ რომ საუბარია მეტროს სადგურებთან მრავალსართულიანი მიწისქვეშა პარკირების ინფრასტრუქტურის მოწყობა, რაც თავისთავად ახალისებს მაგალითად მეტროთი გადაადგილებას და საზოგადოებრივ ტრანსპორტთან წვევას. Ანუ თავიდან ბოლომდე კახი კალაძეს ეს პოლიტიკა არის ერთს ლაპარაკობს და მეორე მისი ინტერესი არის კორუფცია, nepotismi, და მათი პარტიული და ოლიგარქიული ინტერესი. Რაც შეიძლება მეტი თანხა მოიღონ მოსახლეობიდან, მეტი ჯარიმა ორიენტირებულები არიან, რაც შეიძლება მეტი ჯარიმა დაწერონ და არა რომ სერვისი გაყიდონ და მაგალითად გააუმჯობესონ პირობები, რომ მეტმა ადამიანმა შეიძლება ზონალური პარკირების ან სხვა სერვისები. Ანუ მათთვის პრიორიტეტია რომ ჯარიმა გამოწერონ, რომ ამ ჯარიმი არის მნიშვნელოვანი, მაგრამ აქ კითხვები ის მისთან დაკავშირებით, რომ ანუ რა იქნება ამის საფასურად, ხო? Ან რას მივიღებ ჩვენ, ან აქამდე არსებული დაპირებები თუ არის შესრულებული მიღებული შემოსავლებიდან გამომდინარე. Ანუ პარკირებაზე არის კონკრეტულად საუბარი, ხო? Იმიტომ რომ სულ უფრო დისკომფორტის რომ ცირდება. Ხო, სულ უფრო დისკომფორტის შემცველი არის პარკირება. Მოსაზრება, რომ თბილისში ჩადია, რომ ეს რესურსი რაც ახლა არის, ეს არ არის საკმარისი. Მოსაზრება, რასაც ხშირად გვასაღებენ ხოლმე, რომ თბილისში ბევრი ავტომობილია და ჭარბი რაოდენობით ავტომობილი არის ტყუილი. Ყოველ მესამე მოქალაქეზე ერთი ავტომობილი მოიცავს, საერთოდ არ არის თბილისში ბევრი ავტომობილი, რაც ნიშნავს თავისთავად რომ დავა. Არის შეცვლილი მართლა, ანუ ავტომობილების რაოდენობის ზრდასთან დაკავშირებით თბილისის ტერიტორიაზე თუ გაქვთ ბოლო მონაცემები? ესეთი უშუალო თბილისთან დაკავშირებით მსგავსი კვლევა არ ჩატარებულა. Საცობების თვალსაზრისი განაპირობებს არასწორად ორგანიზებული საგზაო მოძრაობა და მაგალითს მოვიყვათ, მაგალითად სინგაპური არის 719 კვადრატული კილომეტრი, იქ ცხოვრობს 5.800.000 ადამიანი, თბილისი არის 720 კვადრატული კილომეტრი და აქ ცხოვრობს 1.200.000 ადამიანი და შევადაროთ მოძრაობა როგორია სინგაპურში და როგორია თბილისში. Ანუ არასწორი ორგანიზება და ის არასწორი სატრანსპორტო პოლიტიკა არის გამამპირობებელი იმ პარკირების ადგილების არარსებობების, საცობების დაბინძურებული ხაერის და ასე შემდეგ. Ანუ ის რომ არგუმენტი რომ თბილისში ბევრი ავტომობილია, სინამდვილეს არ შეესაბამება. Კი ბატონო, მთლიანი შიდა პროდუქტებით შევადარეთ. Შეგვიძლია ბევრი რამ შევადაროთ. Და ბოლოს ბატონ გიორგი თქვენ